20 დეკემბერს ეროვნული ბიბლიოთეკის ინტერნეტ-ტელევიზია ჯეოლიბ ტივიმ, ლიტერატურულმა ფორუმმა ებლითფობ, ჟურნალ არტხომლის რედაქციამ, ლიტერატურული კონკურსის მე მიყვარს კინო გამარჯვებულს სალომე შენგელიძეს საგამომცემლო სახლ მედია პალიტრისა და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ დაწესებული პრიზები გადასცა. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ მე მიყვარს კონკურსები. მიყვარს არა მხოლოდ იმიტომ, რომ ესეთი შესანიშნავი პრიზები შეიძლება გვხვდეს წილად გამარჯვებულებს, არამედ იმიტომ, რომ ნებისმიერი შემოქმედისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საკუთარი ძალების მრწმენა. მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, მნიშვნელოვანია ჟიური. არ უნდა შეგეპაროს ეჭვი ჟიურის კომპეტენტურობაში, შესაბამისად, ეს ზუსტად ამის გამო მივიღე ამ კონკურსში მონაწილეობა. პლუს მე ასევე ძალიან მიყვარს კინო და ხელს არაფერი მიშლიდა, რომ დამეწერა ესე კონკურსისთვის. რაღა დამრჩენია, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველაფრისთვის, ამ შესანიშნავი წიგნებისთვის, რომელიც დააწესა მედია პალიტრამ და ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა.